მოგესალმებით, მე ვარ პროგრამა მომავლის თაობიდან. 21 ფევრალს იყო ქართული ენის საერთაშორისო დღე და ამ დღესთან დაკავშირებით ჩატარდა აქცია ბარბარისთან ბრძოლის. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? ნამდვილად ახლა ესეთ ეპოქაში ვცხოვრობთ, რომ ძალიან მარტივია ახალი ბარბარიზმების და ახალი ისეთი სიტყვების შემოსვლა ქართულ ენაში, რომელიც დაამახინჯებს და იმერფერს დააკარგინებს ჩვენ ენას, რაც საუკუნეების მანძილზე ჰქონდა. მივესალმები თქვენ წამოწყებას ბავშვებო ამ თემასთან დაკავშირებით. თქვენც უხმარებთ რომელიმე ბარბარის ნასხვისგან თუ გაგიკეთეთ თუ შეგიძლიათ? ისე ხანდახანაა, რომ შეიძლება ვერ დავკვირები ვარ, რომ ხმარობ თუ არა, მაგრამ რა თქმა უნდა, ალბათ მეც ვხმარობ და შესაბამისად შეიძლება ვხმარობ ხანდახან ალბათ პაპიროსაც კი სიგარეტსაც იმას არგია ასოს სპიჩკასაც ძირითადად ახლა ალბათ თუნდაც კალკულატორი. ვინოთ ქართველები და ყოველთვის უნდა ვეცადოთ დავიცვათ ქართული ენის სიწყდილი. და თუ ვინმე ჩვენი მეგობარი, ჩვენი გუნდი თუ ყოფი ბარბარიზმებით საუბრობს, უნდა შევეცადოთ მეგობრულად, თბილად შენიშვნა მივცეთ ეს სიტყვა ფეისტ. არ უნდა გამოვიყენოთ სიტყვა ფეისტი და უნდა თქვათ ჩასმა. ინიციატივა და ასე თუნდაც თქვენი თაობა თუ ჩაუდგება მას და მისასალმებელი იქნება და ჩვენც აკვირდით. გადაგვარებისკენ არის ამის ქართული ენა დღესდღეობით. ძალიან მისასალმებელია ესეთი დღეები, სასურველი იქნება ესეთი დღე ყოველთვის იყოს ჩვენ ქართულ პოპულარობაში და ჩვენ ქართულ ცხოვრებაში. თქვენ თუ ხმარებთ რომელიმე სიტყვას ბარბარის ან სხვისგან თუ გაგიგიათ თუ შეგიძლიათ? გითხრათ. ნებისმიერ ქვეყანაში დამოუკიდებელ სახელმწიფოში, რომელიც თავის ერისადმი ზრუნავს, მან უნდა იზრუნოს ერის სიწმინდისათვის. არ არსებობს სიტყვა, რომ ჩვენ არ გქონდეს ქართულ ენოვანი შესატყვისი. ამიტომ პირველ რიგში სახელმწიფო უნდა მოახერხოს საკანონმდებლო ბაზის შექმნა, კანონები ენის სიწმინდისათვის უნდა იყოს დაცული. როგორია მაგალითად ამა თუ იმ კომპანიას, ამა თუ იმ ორგანიზაციას რაღაცა უშველებელი სახე დავარქვათ ქართულენოვანი. ეს უცნაური სიტყვა ბარბარიზმი. ეგეც რა თქმა ქართული არ არის. ამიტომ ჩვენ წინა პროპოზიციას უნდა შევინარჩუნოთ. უნდა გავუძლოთ თქვენი სახე შეიყვანოს საკუთარი ენა. ამიტომ უნდა ვიყოთ წიგნი. სხვის მისაბაძი მომჭირს თუ არა კი როცა სხვა ჩვენ შემოგნატრის ჩვენ მივბაძოთ სხვას დამილაიქე როცა შეიძლება თქვათ მოიწონეთ განთავსებული ისეთი სიტყვები რომელიც საზოგადოებაში ძალიან ხშირად არის გამოყენებული. აი ეს შესაძლოა დავუცოთ ქართული ენა ჯობია რომ დამკვიდრდეს ქართულ სიტყვებს დამკვიდროთ და განვასხვაოთ ეს არის ბარბარისული სიტყვები ქართული განმარტებით. დიდი მადლობა. დაკავშირებით. უკეთეს წერია ბარბარიზული სიტყვები და ქართული განმარტებით, რომელიც გამოგადგება ცნობილია. ჩამოთვლილი ესეთი სიტყვები, რომელიც ბარბარიზმის საქართველოში საკმაოდ გავრცელებული და ქართული განმარტებით და მე და ჩვენთან საერთოდ ეს